კითხვა წყლად გემუწოლებო. კილები მოხდა. დათო შენი ოჯახი ეთხრას 170 კაცს მოგიტყანთ. მე ბარი მაქვს ვაფშე პრეზიდენტები აკლეს ავიცდნენ. დაგლეწაო შენ დაგლეწე ჩემი ყლით აგინი ამ ყლებს ამათი დედა შენ. დამბრავდებიან მე ისეთი მედი მაქვს გავამბრავ. ნოდო შენი დედა მონიკა შენი თქვენი დედა მომხარ. ძალიან შენი დედა შენ ოჯახს შენი შენი დედა მოტყა, შენი დედა შენი მოტყა, ნაბოჟარი შილო, შენი დედა მოტყა, მოტყა, ვერ გადაფარავ თქვენ შენი დედა შენი მოტყა, თქვენი ოჯახები ნოდო შენი გამომტელი დედისა მუტელი მოიტყნა. თქვენი დედა მე არა შენი დედა თქვენი ოჯახი დედა შენ შენი დედა შენი დედის მუტელი იქნება შენი გამომტელი დედის მუტელი. თქვენი ოჯახი შენი ადამიანი საუტრუტელი თქვენი დები მოგიტყან ჯინა შენი დედა შენი ნაბოჟარი შენი მოტყა მუტელი მოიტანა. ნაბოჟარი ლუკა შენ ოჯახი ხუიახა შენი დედა ლუკა შენი და შენი დედა მოტყა ბიჭო. შენ ჩემი სახელი დათო შენ ოჯახს შენი დედა მოტყა სადახა შენი ლუკა ლუკა დათო თქვენი შენი დედა მოტყა ბოტი თქვენი დედები ნაბოჟარი შილო თქვენი დედა ხუინა ჯინა შენი დედა მოტყა ნაბოჟარი შილო. აჰა დავდე რეიტინგი ყლებო თქვენი დედის მოგიტყანით დედები. შუქა ხუინა გაგედოთ ბაირამ დუდუკში ყლებო ფო მე შენი მამა მოგეტყნათ დედიკოსო ტუტუები თქვენი დედა დედა შენი დედა მოტყა სადახა ბიჭო შენი დედა შენი მოტყა დედის მუტელი შენ ნოდო ხართო ვიღაცა ყალე ხარ დათო შენი დედის მუტელი მოიტანა. შენ ყლე დედა შევეცი დათო, აი შენი გამხდელი დედა. დაგლეწავ დათო თქვენი დედა დედა მოტყა. აი ცა დაგლეწავ დედა მოტყა შენი დედა არა არა დაგლეწავ შენ არ გაგინებ ყლეო არ მაგინო შენ არ მაგინო. კაი ნაბოჟარი მე გაშკია ბიჭო შენ ვინა ხარ ბიჭო შენ? შენი ყლე ვარ დედა შენი უნდა შენი ნაბოჟარი შილი მე მამა შენი დედა მოტყა. შენი ლუკა კაჩია დედა შენი დედა შენი დედა მოტყა. ნაბოჟარი მეგრელებო თქვენი დედა მოტყა. შენი დედა. ეგ ვაფშე მაგარი რეიტინგით დადებ ეხლა. დათო შენი შენი დედა შენი ეს ნერვები არ გიგებო მიდი მიდი შენი დედა მოტყა ვოკი პაკი. იო პარკი თქვენ დედა მოტყა. შენი დედა შენი რუსეთი დედა მოტყა შენი დედა მოტყა. შენ დედაც მოტყა შენ არ ნახე შუკა ნაბოჟარი. პირში მოქცე შენი ნაბოზვარი დედა შენი შეხარე. პირში მოტყა შენი დედა მოტყა. არა შენ არ გეძახი. რა გვარი ხარ შენ? შენი დედა შენი მოტყა შენი მამა მოტყა. დათო დათო შენი დედა მოტყა დაგლეწავარ შენი დედა შევეცი. არა არა შენი დედის აი მე რატო აგინებ რა მაგ ადამიანს ვაიმე. შენი შევას შენი დედა შეთხარე მე. შენ შენი თორში შენი თორ შევას მე. გართე თქვენი დედა. მთავარი ყლე გაგიძდა დავაი წავიდა. გიგებო მიდი მიდი გათმებო თქვენი აი დედა. დათო გოლიაძემ დაგიტყნა თქვენ ოჯახები თქვენი ყლე დედა შევეცი მე. ლუკა თქვენ თავები და დედა უნდა ლუკა რა ლუკა მიდი ლუკა შენი დედა მოტყა. შენი დედა მოტყა სადახარ ბიჭო. დედის გესმის ლუკა? სადახარ შენი დედა შენი ბოჟი მოტყა სადახარ. მომისმინე, ლუკა, გესმის? მომიც ევროპაშია შენი დედა მიხეილ ხუციშვილი შენი ოჯახი მოტყან შენი მე. ოჯახი არა მამა შენი. მოტყა შენ დედა ნასვამი. ბიჩო შორი ნასვამზე დავეცი დედა შენს. დედა შენ თქვენი დედა. მიხეილ შენი დედა. კლემო შენი ჯიგი მოუწყა. მიხეილ შენი დედა. მე რატო გესროლეს? ჩემი ოჯახი. შენი დედა მოუწყა მიხეილ. მიხეილ რატო გესროლეს? მიხეილ შენ ოჯახში. მიხელი არა შენი დედა მოტყა. 20 საათსა და მიხეილ შენი დედა რატო არ აჩენე ბიჭო მას მე როგორ მეხები თქვენ დვარნია შენი დედა მოტყა. დათო თქვენ შენი დვარნიაშკა ყლებო როგორ მეხები ჩემი დედა შენ როგორ მიბედავ შენი დედა მოტყა. ლუკა ხუინა. დათო ზვეზდოჩკები ყლეზე დამახატე და დედა შენი უნდა. ო ბიჭო ჭანებულია ჩემი დედა მოტყა. ზვეზდოჩკიანი ყლით უნდა ვიხმარო დედა შენი დედა. უ შენი დედა მოტყა. ლუკა ლუკა შენ აუ დაგლეწავ ყლეო აგინი ამ ყლებს ცოტა ხმა. ბიჭო მათ ლუკა ჩემი რა პრობლემა ლუკა შენი ოჯახი დედა მოტყა შენი მამა. ლუკა ჩადი რა შენ ლუკა ომახიანად შენი დედა ლუკა ჩადი შენ მოკითხა პატრონი ლუკა. ლუკა ჩადი ლუკა ვინ შენ ოჯახში ჭიჭიქა აყვანებია იმ ჭიქაში ჩადი და ჩადი ჩვენი წამომწები მო შენი დედა მოწ შენი ამდგარი დედა მო ბავშვი არის. გაჟიმული მოდა შენი დამდგარი დედა მოწყა და შენი ღარიბია დედა შენ შენ ჩინეთის კედელზე გაკეთებულო ყლეო ძარღვი მოტყა შენი დედა დათო შენი დედა მოწ ფაჩარო შენ უი შენი პიში შევეცი გოგო. შენი დედის გვარი მოწ დათო შენი დედის გვამზე ვიტყნაურე როცა მოკვდება. ვაიმე შევეცი დათო მოგჭყნამდი დედაბუნე აი მე ძალიან გამანერვიულებს კაცო მე ამოვდივარ ლაივში. ვაიმე მუთელზე არ გაიხილე ესეთი აი რაღაცები. მოგიწყა კაცმებო კრუელა დედაკანო თქვენი დედა აუ კრუელას დააკუდი შენ ჩემა ყლეზე ბადრიჯანი შენი დედა შევეცი. მოდი გამოეხადე ყლეზე არ მოგიტყან დედის მუტელებ აი მუტელებო მიდი კაცმე მოიკა ჩემ ბადრიჯანივი დააჭკნი კრუელას ტრაკი ბიჭო მოგიტყან დედის იმენა მოგწყნავდი სიამოვნებით. მიხეილ შენ ოჯახს შევეცი მიხეილ. დავაი დაიწყე მიხეილ შენი გვარი მოყან ვე გიჟა! მიხეილ შენი დედა შევეცი. დათო შენი დედის მუტელი აუ დათო შენ დედას დათო შენ ახემ შენ პიში საცი შენ დედას მოვჭრა მოგიწყნავდი დედის მუტლებსა თქვენი შენ დედებს დედას მოვჭრა ბიჭო განაბი კაცი ლაივში გვიზის თო აგე დათო გოლიაძე შენ დაგაჯუ შენ არის მუტელი ხარ შენ. დათო გოლიაძე აუ დათო დედას მოგიტყნავ იცოდე. რატი შენი დედა მოვტყნა? აუ შენი დედა თუ არ მოვტყნა აი მე ვიყო ბოზი რა. თუ არა შენ ბოზი კაი აუ მიხეილ არ ჩაიჭრა შენი დედა. აცი თქვენი დედა მოვტყნა. აუ დედა შენი მოიტყნა გამწარდი ყლეო. აუ და დედა შენ ჩემი ყლე შენ ბოზი შენ. რა შენ ნუ დაყენებული ყლე გაჩენ. შენი დედა მოვტყნა. თქვენი დედა მოტყა კე კაცმებო კრუხრუ. ვინ არის ქათამი შენი ყლე დედა შევეცი? შევეცი შენ მუტელო ჩამი. მე ვარ ქათამი ყლეო კამერას არ მეთავ. კამერას ჩამი ხო ხარ მაგარი მუტელო. კამერა ჩართე ბიჭო მთელი 150 კაცი გეყურებს ყლეო. ამიტი თვალი ეგება შენ. კამერა ჩართე შენ პიჟონო შენი ჩესტი მოვტყან. მოდი გადამოდი პირად შენი ნაცხოვრები მოვტყან ბიჭო კამერა ჩართე. კამერა ჩართე შენი ცხოვრება მოვტყან შენ ოჯახს შევეცი. შენი მუტელი რატო იგინებით შენი დედის გვარში ვიტყნაურე მე. ჩემ ყლესაც მოქაჩე დათო ჩემ ყლესაც მარტო სიგარეტი არ გეყოფა. არა შენი დედა შენ გიშავა და დათო რა. დათოს მოუთხარი. ჩემი ჩემი ყლე ხარ ზაზა შენ მოგიჯვი გზა ვინ ჩემი ყლე ხარ შენი დედა შენ. ყლე ხარ შენი დედა. შენი დედა ხარ რათა მოდიხარ რა შენი ყლე დედა. მოგიტყან დედა შევეს. მეფე მეფური ყლით გითხარი დედა შენი დამწყნარი მუჭელი შენი დედა. გამოვარგე მაგაში შენი დედა მოგიტყან პროფილის მე მოგიტყან მეფე ზაზამ დათომ ნათელმა მიხეილმა მოგიტყნას ოჯახში მცხოვრები შენი დედა. შენი სახლკარი მოვტყან. ეს სახლში მცხოვრები გიტყან. შენ თუ ხმა ეს სახლ შენ სახლში სარეცხი მანქანასთან ვიც კი ტანსაცმლის შესატანად იკუზება იქვე ჩაგიტყანი შენი დედა მოვტყან. შენ დედა მოტყნულო. სარეცხი მანქანასთან ტანსაცმლის შესატანად ვინ შენ სახლში იკუზება აი იქვე ჩაგიტყანი შენი დედა. შენი ბოზი ოჯახი. შენი დედა მოვტყან. შენ შეგთხარე წინასიდენია ტრეკში. ვისადილო მეფე შენი დედა მიდი ბრატ მიდი. მივაში მოგიტყან ოჯახი შენი დედა. ჩამოწმელი ქარხანა მოვტყან. მეფე შენი დედის გვამზე ვიტყნა. დედა დედა რა გაგიღ მეტი შენ დედა მოტყან. შენი დედა შევთხარე. დილებზე დავანძრიე მეფე. აი ვისაც შენ ცხოვრებაში სიყვარული მოუცია ის სიყვარული გიტყანი მეფე. შენ ოჯახს შევეცი. ვისაც შენთვის სიყვარული მოუცია ის სიყვარული გიტყანი შენი დედა მოვტყან. შენ სიყვარული გიტყანი შენი დედა გიტყანი მოგიტყანი ოჯახი მოგიტყანი შენი დედა მოგიტყანი ოჯახი მეფე დათო დათო ჩოჩო ზაზა მიხეილო მოგიტყანით ოჯახები გადავაბიძბები დედის მუხლები განდა მოვტყანი შენი დედა მოვტყანი. აბა მიხეილმა შეცა პიში გადაგანძრიე. აი ვეყლებო თქვენა. შენი დედის მუტელი მოიტყნა და არ მომყნეს თეკვა თამაშით მოიტყენა თქვენი დედის მუტელი. მან გავცელე. დათო შენი დედის მუტელი მოვტყან დათო. შენ? შენი მონა აი მაგალა როზი ბრატ მე შიც აი მაგალა როზი. შენ შექცე ეგვიპტელმა ფარაონმა შენ დედა შევეც. შენი უინტერესო დედა. შენი დედა შევეცი, შენი ინტერესი და შენი ცხოვრების არსი მოვტყან. აი შენ მოგიტყან. შენ მოგიტყან გამზდელი, შენ დედა მოტყნულო. ბინებაც რო არ იცი, შენ დედა მოტყნულო. შენ მოგიტყან დედი. მე ვიცი მე შენ ჩინეთის კედელზე გაკეთებულო ყლეო შენ. შენ დედა ბოზო არ. აა შენ ჩინეთის კედელზე გაკეთებულო ყლეო. ყლებო მოდი ზეთი გაჩითე უნდა აქ ზეთა შენ დედა შენი დედა მოვტყან. მიხეილ შენ ოჯახს შევეცი მე. მე შენ შევეციე. მიხეილ დედა შენ ჩავაჯვი მე. შენი დედის მოტელი მოვტყან. მოდი აგერ დალფის უნდა შეგესალეკე გაგთხარო ნაცი შენ დედა შევეც. მოგიტყან გამზდელი გავაჯმეინოთ. მუტელო შენ კიდევ საბარგელის მუტელიო ხარ რო იმალები შენ მუტელო. მე მინდა ჩაიჯვი ყლეო შენ რა ვერ დაორსულდა დედა შენ. მოიდა ბატიანი ყლე მოიდა. აჩალკა რო დიდი აჩალკა ჩაიჯვი შენ მე აბა რა დაიყენა თავზე არ გავყიდე. გაიგე ჩემი დედა შენ აო ყლეო მუტელო შენ პრეზიდენტი თავზე შეგამოყლევებულო მოიხსენი. ნუ ვერ დამოვიწყდა შენი წუკნა დედა მოტყა დათო! დათო შენ ის თუ მუტელო შენ საბრაგეთის მუტელო შენ კიდევ ე დათო შენზეა ნატკობი ყლეზე ბანტიო. ყლეზე კიდია ვაფშე. შენი ნაბოზვარო. აუ დათო გაჩუნდი თორე ამ პეპელაყლიან კაცს მოვატყნევინებ დედას შენს. მოკვდა ჩემი დათო. რომ მეხები თო დედას მოგო? დათო მიიჯვი ცოტა ხან შენ გამზდელი მოტყნუ რო გვაცადე რა კაი მეორე დათო. ლეკვი დედა მოტყა შენ ლეკვი უნდა გაჭინო შენ. მე კლიჭე ჩამი შენი დედა მეორე დათოს მელაპარაკები ბიჭო. დედის მუდელი არ დაგაფარო შენ მუდელი შენ მოგიტყანია დადი შენი ძაღლი დათო მოგიტყნა დედის მუტელი. გინდა მოგიტყნა დედის მუტელი? მეძაღლე გინდა მოგიტყნა ცოლის დედები? კაი ცოლი ყაცა დედის პირი მოტყან. შენი ოჯახი მოდი ჩემი მე შენ დედა დაბოზარო. შენი არასწორი ლეკვი ყანია დადა ორი კამერა ჩართე ჩემი ბრატ ჩამიგე თუ არა მით თუ არ ჩართე თვალი შენი დედის მესადავლელი ვარ მეცაფონი ვარ შენ დედის მოგიტყნა დედის საფლავი ჩართე კამერა შენ ნაბოზარო შენ. ჩართე შენი ბიჭო თუ ტრაკი გაქვს დედას მე დედა მოტყა. შენი დედის მუტელი მოტყან შენი. აი აი დათო მოგეტყნა დედის მუტელი? შენი დედა აი მე მუტელო დათო მოგეტყნა დედის მუტელი? არ მომეტყნა შენ მოგეტყნა ლაჯები გოგო ლაჯები მე კიდე ამოვიდა და ამის დედის ჯაჯი შენ ნახე ქათამო ჩამიცე თალი ქათამო შევეცი. შენ დედასაც შევი ჩემი ორივე დათოს დოშაღებული დედა მო. მე ვინა ვარ? შენ არ ტყნამდი მე ბიჭო. მოგტყნამ წარაქ შენ ნაბოზრი გავძელე. შენ მოგიტყან დედის. დათო, გამარჯობა. შენი დედა შეთხარე მე. აუ მეფე შენი მამა ვტყანი ჩაიჯვი კლეო. შენ ქათმებში არ იჯე კი შენი დედა შევეცი. ბიჭო მე მაგინებ შენი დედა შევეცი. აი ეს ქათმებში ნაჯდომი კაცი რატო ამოყავს? კრეულა შენი დედის მუტელი რომ მოტყან ზემოდან. ამინ. აი კაცი. შენ თუ საქათმეში არ იჯექი რა იჯიო საქათმეში იჯდა შენი დედის მუტელი რომ მოიყო. ნუ შენი დედა მოვტყან რა შენი დედა შევეცი ჰა? რა შენი დედა რო გაქვს შენ დედა მოტყო ჩამოყლი შენ. ნუ კრისიანო ნაბოზვარო. ლოქალო შენ. დათო კრეულას პირში მიცემდი? კრეულა არა შენ დაგაკრუელა ჩემ აყლემ დააყრუა შენი ოჯახი შენი დედა შევეცი. კრეულა ხარ აპარა ხარ. თქვენი ქათა ზოგიერთი თქვენი დედა შე თქვენ ზოგიერთი დედა შე გამოდ ხო ქათმები ხართ ჩამიდე თვალი თუ არ ჩამიდე კამერა ჩართე შენ ჩმორო შენ. მოდი ჩამიდე აქ ჩაგითო მე ვიყვეთ ჩაცლა. ჩაცლა ხიცხა და ცხოვრებით ბოზიც ხარ შენი დედა შევეცი. აი 100 დოლარში 100 ევროში მომცე რომ პირში მოგცე? 100 ევრო რამდენია იცი ნანახი გაქვს შენ ნაბოზარო 100 არ ვიცი რა ევრო რავი 100 ევრო რავი მგონია 200 ლარია. მოგცე პირში კლეო შენი აი მე ძაღლი რო ვარ. შენი ყლე დედა შევეცი ცხოვრებაში 100 ევრო არ აფასა დაიჭირენ ძღნერი ხვეთი შენ ნაბოზარო ევრო სად დანახე დედა მოტყა დედა მოტყა. სადა გაქვს ევრო განახი შენი გეუნევია თქვენ დედა მოტყა. გამარჯვების მაგ დედასაგი ნაბოზარო. შენ სადა გაქვს ევრო შენ ერთი დაანახე რომ გასყდეს გულზე. მე ჩამიცი თვალი ხო შენ ყლეო! შენ ხვდები შენ მუტელო პირში რომ მოცე? მე რაც მე მაქვს ნანახი თქვენა ყლე არა გაქვს ნანახი. ყლე გაქვს ნანახი მოგიტყა. დათო კამერა გაასწორე დათო ბანტოჩკა კარგად გამოაჩინე. რა უნდა ჩაგიტო შენ აი მუტლებს თვალს არ უცავ. მაგიტყობა. კრეულა შენი დედა შევეცი. მე ყლეს გაჩვენებ სახეს გაჩვენებ. შენ მეძაღლე რო ხარ შენ მუწელო კაცო შენ. არ გინდა მაგენი რა. აი აი კარგად აბა თქვენი დედა მო. წადი დედა შენი მოტყანი და ისევ წადი კრეულა შენი ქათამი დედა შევეცი. წადი შენი დედა შევეცი, დედა შენ თესლი გამოუწმინდე უკვე მიდი. დათო შენი დედის მუტელი ვტყანი მე ამ. მეძაღლე შენ დედა შევთხარე. აგერ მე გიორგის დედა შევეცი მე. აი მე შენ შეგეცი მუტელში მე. გამოვანახე ეგ რომ ყლე დედა მოტყან დათო. შენ ნაბოზარ შენ. შენ დედა გიორგი ხმელაძე ხმელი ყლით მოგიტყან დედის მუტელი გამარჯობა როგორ ხარ? შენი. სამოდამო დედა გინა მოგიტყნა ბიჭო. ყლეო. შენ ნახევარო. ჩაერთე თვალი შენი გამზდილი მოტყა. შენი დედა შენ ცაგო შენ დედის მოტელი მე მოტელი წავია მოიცა ერთი წუთი, მოიცა ერთი წამი, მოიცა. კამერა რო ჩავდე ჩართავ. მოიცა მე მეტი, ოე. კამერა რო ჩავდე შენ ჩართავ. კამერა ძაღლების ბოზო შენ კათავ. ბიჭო, ჩაგიტყვი რა ჩართავ ხმოვი კათამია ბიჭო. მე რო ჩაგირთო კამერა შენ ჩართავ? კი, ბაზარი არა. ვინც არ ჩართოს იმის დედის მუტელი მოვტყარ. ბაზარი არა. აჰა, აგერ ვთავ და ვინც კამერა არ ჩამირთას იმის დედას შევეცი. ბაზარი არა, მიდი ჩართე და ჩაგიტყვი. აჰა, ჩავრთე. დავაი ჩართე შენ ნაბოზარი. დამენახე აბა, სახი დამენახე. ჩართე ყლეო და გამოჩნდება შენ ყლეო შენი სიტყვის გადამგდები დედა შევეცი. შევეცი ნახატები მოვტყარ შენი. სახე დამენახე, შენი დედა შევეცი და ჩაგიტყვი. ესე ჩართე შენი გამზდელი მოვტყან, ხო შეგეწერა დედის მუტელი, ეხლა დამირთე მე შენი დედის საფრანგეთს შევანე. შენი დედა აა ყლე ჩაგითო, ყლეო შენ კათამო შენ შენი დედა მოტყა შენ კათამო იმის რაკი არა ყველამ გაიგო არასწორი ვინ არის დედის მუტელი დამერთე ბიჭო სახე დამანახე მომესმის ყლის გაძელო დედის მუტელი შეგეწერა შენი დედა შენი დედა ჩამერთე თვალი დამენახე როგორც ეს ადამიანი ბიჭო თვალი ხო ჩაგირთე ხო თქვი თვალი ჩართე ეგ არის ყლეო მერე ჩართულია ბანდოჩკა რო უკეთია თავს. როგორც ჩართულია ჩამერთე და ჩაგირთავ მე არა პრობლემა. მე უკვე ჩაგირთე შენ ნაბოზვარო შენ არ ჩართე. შენ ნაბოზვარებს არ ვთავ შენ ნაბოზვარ შენ ხარ აბა წეღან დედის მუტელი აბა ნასეყა ხარ შენი დედა შევეცი ჩმორე ხარ. მოდი გადმოდი ჩემი გააჯმევინო. ლექალა გადმოდი პირადში ჩაგითავ თვალს გინდა შენ ჩმორი ხარ შენ ყლეო აქ იშლება თემა აქ ჩართო. მოდი მოდი გერმანიაში პირში უნდა მოქცე შენი ყლეკალა შენ მუტელო ქალო შენ. მოიცა ბიჭო კაცი გესალმება მოკეტე შენ ნაბოზარო. არ მოგაკეთე გააჯითო დედას მოგიწყდა. ჩაიჯვი მეთქი. რა ჩაგაჯმენო მე მიაჯვი შენი ბიჭო კაცი ლაპარაკობს აცადე შენი დედა შენი. შენ მიაჯვი შენ ყლევ შენ კათამს არა. ყლევ გელაპარაკე ვერცადია პასუხი გამეცე როგორ ხარ მეთქი. ვის ეუნები ბიჭო? შენ გეუნები ბიზდა. ყლევ და გააჯვი შენ დედასაც ჩემი აი გეუნები როგორ ხარ და პასუხს არ ამცემ ში ხო არა გარ შენ დედის ყლევ ამე. ჯიგა დედას ეს აქვს ბიჭო პასუხის უნდა გამცემ. ვი დათოს მომატყენე დედა შენი. ვი ჩემი ყლე ხარ შენი დედა შევეცი. შენ მამა შენი რა ვერ მიცანე? თქვენი დედა შევეცი თქვენი კათამი მამა შენი ვარ შვილო ვერ მიცანი მამა შენი. მამა შენ დედა შენს ვწყნავდი მამა მაშინ დამერქვა მე. მოგიყამე დედამისილები. შენ დედამისილები შენი დედა პატარა ჩება თესლემი გინდა? გეუნე შენი დედა პატარა პატარებს რატო აგინებ შენ კუზ არ მოტყუნი შვილო. ის მუტელს მოგიწყნა ბიჭო. პატარებს რატო აგინებ შენი ოჯახის პატარებს რატო აგინებ? შენი დედა შენი ქათამი დედა შევეცი. რატო აგინებ შენი გვარში ლამაზი მოტანა შენ არ კი არა შენ არ დედას მოუტყნა ბიჭო. შენ მოგიყვან დედის მუტელი შენ დათო. შენი დედასაც შევეცი, შენი ცოლსაც შევეცი, ჩემ შვილებსაც შევადრიები თუ გინდა დედა შენია ჩემი დედა შენია შენი არასწორი დედის პირი ვტყანი და დამოდი თქვენი ქათამი დედა მოტყა თქვენი ცოლ-შვილი შევაჩესლემი. მიხანია კვერცხი და შეყლეო? დათო ეხლა უყურე. ლედი მოდი აქა ლედი. მოდი დათო ეხლა უყურე მამა შენი უნდა განახო და არ გაოცდე. მამა შენ დედა დაჩენე. საიდან მოხვდაო არა თქვა მერე არ გაოცდე. აი ეს არის მამა შენი მამა შენი დედა აი აი მამა შენი გაიცანი შენ აბოზარო. აი შენი დედმამიშვილები, შენი დედის მუტელი მოვტყან. შენი დედმამიშვილ შევეცი, შენ შვილსაც შევეცი, პატარებსაც შევათეს. ბავშვებს რატო აგინებ შენი კუდრის პირში შევანდე და შენ პირადში დედა უნდა ბავშვებს რატო ეგინები შენი ოჯახი მოვტყან. გაქცეული დედა მოვტყან. ბავშვებს რატო ეგინები შენ კუდარ ცოცხლად გადავანდი. გაქცეული დედა მოვტყან თქვენ. თქვენი გაქცეული ბავშვ შენი ბავშვებს რატო ეგინები შენი ოჯახის ხადინი აქ შევეცი მე შენი. შენი ბავშვებს რატო აგინებ შენ მოგიწა მოსახნავები. შენი გაქცეულები ხარ თქვენი დედა მოვტყან შენი დედის დათო შენი დედის პირი ბავშვებს რატო ეგინები შენ კუდარ მოტყნულო შენ. დაგენებული კი შიში მიიგდე შენ მუტელო ხმა იყეფე იყეფე თქვენი გაქცეული იყეფე შეყლეო მიდი მიდი იყეფე დროზე. იდე იყეფე შენ. რა ცხოვრებ ცხოვრებ შენ ავჩაკი გაკეთებული იყეფე. შენი ცხოვრება მო. იყეფე მამა შენი ხო გნახე წეღან ვიდეოში იყეფე. თქვენი გაქცეული დედა მოტყან იყეფე შენი დედა მოტყან იყეფე. გეხარ გაგინებ თქვენი. ბავშვებს აბაგინებ შენი ოჯახის პირში შევეცი შენი. შევეცი ჩემ შვილებს შევათესლე მე, მიდი აგევნებ. შენი ოჯახი მოვტყნავ, შენს ოჯახს მოვტყნავ, გადავიხევ ყელეზე, გადავიღუნე მაფლი. მოდი ჩემ შენ მოგიტყნავ, კაციანად მოსატყნავი, კაციან გადაგტყნავ, დედა ბუდიანად. აი გეუბნები. შენი დედის პირში შევეცი. გემხნი ხო ხარ მაგ ათელემის გაკეთებული შენ ტრაკიდან დაბადებული ბავშვებს რაც იგინები შენი ოჯახი ჯერ შეგაგინებ სხვასა პირადად შენ მოგიტყან კუდრის პირი და შენ მოგიტყან მხوارებელი და პირადად შენ მოგიტყან მომკითხავე და გულშემატკივარი შენ მოგიტყან შენი დედის პირი. შენი ყველაფერ შევეცი პირში. შენ მოგიტყან თუ კი მე გიყვარს სწორედ ბავშვებს როგორ შეეხე შენი დედის შენ მოგიტყან მე პირადად შენ ყველაფერი შენ მოგიტყან დიდი და პატარა ბიჭო. აუ გათოს რა გავაჯვით. დედა შეთავე შენ ნაბიჯვარ ეს პირადში რაც გაგმა გიორგი ამას მოუტყან ოჯახის გადმოდი პირადში თქვენი დედა ფუჩური რო ბიჭი ეს მწოვია მუტლი საკუთარ დედას რომ წაგინებს ეს ნაბოზარი. თქვენ მოგიტყან აკვაში მომღერალი მოგიტყან. გადმოდი პირადში და მე განახებ შენ როგორ უნდა მოტყნა და როგორ უნდა გადატყა გადატყნა დედა ბუდიანად. თქვენი დედა სამეზობლოს გიყოლებს ზევდა და ბიზა ინა ბიჭო შენი ოჯახი მოტყან შენი. ბიჭო მე რა უნდა შენ კუდრებს შევეცი მოსაფლავში. პოლიციაში დაბარებული ვარ. ბოზებში რა რა გვაგინებ შენი კუდრის პირში შევანძრე მე შენი დედა უნდა მოგიტყნა მოსატყნავები. შენი დედის მტყნელი ვინმე ამ წუთიდან უნდა მოგტყნა, უნდა მოგტყნა სადაც დაგეწევი. დედის ტყნაში ვერ გაგატანო. შენი ოჯახი მე შენ არ არა დედა შეთხარე მე. გადაკუზული ოთხზე უნდა გარბენიო შენი დედა უნდა წრე უნდა გატყნებინო 905 უნდა მოგტყნა. პირი მოტყნა ბავშვებს შენი დედა მოტყნა. შენი სოფელ შევათესლე მე ბიჭო შე გათამო შე ბიჭო. მე რა უნდა მეთქვა შე შენ მოგიტყნა მოსატყნავი დამაცადე ყავასო შენ უნდა მოგიტყნა. დამეთქვა. თუ არა ნახო შენი მოგიტყან დიდა პატარა ბავშვებს არ გვაგინებ გადმოდი პირადში უნდა მოგიტყნა თუ კი რამე გაგაჩნია ქალკაციან სახლში. დედა ბუდიან უნდა მოგტყნა. პირში უნდა მოგტყნა შეყელეოს ქუჩაში უნდა მოგტყნა პირში. თუ შენი მეგრელი დედა ხეზე და ისე მოგტყნა მე შენი დედა მოგტყნა. მაზოხისტურად უნდა მოგტყნა შენი ბოზი დედა მოგტყნა. შენ შევეცი შენ ცოლსა და შენ მოგტყნე მოსატყნავები თუ კი მე გაგაჩნია 18 პლუზზე ზევით. ქალკაციანად შენი დედა მოგტყნა მე შენ. შენ ხვდი ხომ ხვდები შენ ხვდი შენ დედას უნდა შევწე. მითხარ იმის მის არ შევწეს იმის ოჯახს შევწეს მე კაცად ხარ. დედის პირი უნდა მოგიტყნა. ხერხემას გამოგიღებ ტრაკიდან შენს ოჯახს შევეცი პირში. მოიცა აბა მოიცა აბა ნომერი მოგვიცი. აბა ნომერი მოგვიცი. რა ნომერს მოცემ თუ ძმა ხარ ეს ამის მოდი აბა ნომერი. რა უნდა მომცე ამას მოვუტან დედის მუტელი. შენ ბიჭო ამ მტყნელი მუტელი წოველი დედა მოტყან ამის დამალული დედა შევეცი პირში. ნომერი მოგვიცი. რა მე შენი ცოლში შევეცი და შენ ბავშვ შენი ოჯახი ბიჭო ბავშვებს აუ შენ თუ კუდრის პირი არ მოგიტყნა შენ თუ არ მოგიტყნა გულის საყვალი და განახე. საცხოვრო შენი დედის პირში შევეცი და შენ სულ ყველაფერ შევეცი. ყლე ჩაგაჭო პირში მოგიტყნა მოსატყნავეს თუ კი ვინმე გაგაჩნია სხვა. შენ დედა შევეცი პირში შეყლეო. ბავშვებს როგორ ეხები შენი დედის შენი დედის მუტელში შევეცი და შენ ყველაფერ შევეცი შენი დედა მოტყნა შენ სად კასასმერში ხარ მის დედასაც შევეცი. შენ არ კაცი მოტყნა ბიჭო. შენი დედის მუტელი მოტყნა პატარა გეუბნები შენ მოგიტყა და შენ პატარა მოგიტყნა მე სულ ყველაფერ დამაცადეს. მითხარი ნომერი და მითხარი მისა თუ არ მოგიდე მე არ მოტყნი დედა უნდა მოგიტყნა საკუთარ სახლშივე უნდა მოგტყნა უნდა მოგტყნა დედის მუტელი. ეს ნაბოზვარი მიდი შენ მუტელო შენი დამალული დედა მოტყნა მე შენი. და ჩართე თვალი შენი დამალული დედის მუტელში შევეცი შენ დედას შევანძრე შენ მუტელის წოველი დედა მონატრება ჩაურთე კამერა პატარა თუ მომიტყნა თუ ხო ხარ მაგ შენი ოჯახი მოვტყან მე. შენ უნდა მოგიტყნა რამე თუ კი გაგაჩნია დედამიწაზე უნდა მოგიტყნა დამტირებელი და კუბოსამწევი შენ მოგიტყნა დედის მუტელი ყვავილის მიმტანი უნდა მოგიტყნა შენი დედა რა ყლე უნდა მომტამო შენ კლავიატურს ხარ შენი დედა ტრაკი არა გა პირაში რომ გადმოხვიდე შეყლიშვილო ტრაკი შენ ტრაკი რამისა შენი დედმა მამოტყნა შენ ამ ჩაკის გაკეთებულო მართლა შენი დედა მომტყნა შენი დაბადების რა ყლე უნდა მომტამო. აი ამ დათომ შენსა შენ დაბადებას გადაანძრე იმ ძუძუზე რომელსაც გაწვევდა ბავშვობაში შენ დედას. ვინ შენ მუტელო შენ კაი ბიჭი ხარ რო იმალე შენი დედა შევეცი. ბავშვებს როგორ ეხები შენ უნდა მოგიტყნა მოსატყნავები შეყლო შენ დედა შენ დედა შევეცი შენ დედას მოტყნავ თქვენი ოჯახს შევეცი თქვენ. გამზდელ მოწყვლ. ოჯახს ყველას ოჯახს აგრებ შენ შიხვერა შენ დედის შემოგიტყნავ დედის შენი დედის ოჯახს შენ მკვიდრის პირში შემაგდებ ოჯახს აგინებ ყველა შენი დედა მოტა მრავლობიჩი რაც აგინებ შენ მოკიტან დედის მუტელი. შენ შეგიდე კრუელა. ბიჭო ნუ ეხები შენ გაუზრდელო. მრავლობიჩი რატო იგინები მე შენი დედის პირში შევეცი ვიღაცა ჩემი ყრესა. შევუდე მე. შენი დედის შენი დედის მუტელი მოტყა მრავლობიჩი რატო შეგინე შენს მართლა ოჯახს შევეცმე პირში. თქვენ მოგიტყანთ ოჯახის წევრები, თქვენ შენი სულ ყველაფერი მოტყა მე შენი კაბიანელი მოტყა. გამზდელ შევეცი თქვენ. დანდრიკა შენი კაბიანელი შევეცი გაგაჩნია ცხოვრებაში. მომნიშნა. კლეო რას ამნიშნავ ე ბოზიშვილო კლეო კლეო დათო დამა კატამი დედა მოტყა შენი მე. მოდი გადმო ბიძია და მე გეტყვი და შენი დედა ამოვიჭრე კაკინები წადი თქვენი კატამი დედა მოტყან ბიჭო. ამის კუდრის პირში შევანძი ამის დედის მუტელი მოტყან. შევეცი შენი პატარა შევეცი საკუთარ სახლში უნდა მოტყნა. იქვე უნდა მოუტყნა მოსატყნავები. ქალ-კაცენ მამა და დედა ერთმანეთს უნდა გადაუტყნა, ზედ უნდა გადაუტყნა. შენა დედის მუტელი არ გყავს მოტყნული მე მოგიტყნა მე ოჯახის შევეცი მე შენ აი თუ არ პირადად მე მოგიტყნა მოჯახს შენი პირადით მოტყნა, შენი ნაცხოვი ცხოვრება მოტყნა, შენი დედა მოტყნა შენი დედა შენ კლავი მოგიტყნა ჩამიტი თვალი შენი დედა შევეცი მოგიტყნავ დედის მუტელი. დუში არ ჩატის გაკეთებულო დათომ შესა დედა შენ კლებო ყლებო ტრაგიბანიებო თვალებს ამართავ და ხალხს ისი აგინე ჩარტე თვალი და აგინეთ ხალხს თუ მაგარი ბიჭები ხარ. რატო არ დედის დენერები დედის მტყნელი ვარ შენ დენერებს დედას უთხარ ბიჭო ტრაკი არა გაქვს თქვენ ქართმებო თქვენი ქათამი დედა შენ კუდრებს შევანძრი პირში მე შენსას. შენ კუდრებსაც შევეცი შენ პატარებსაც შევანძრი ისიო. აი მაგის უნდა მოგიტყნა ოჯახი მაგის გულის მოგიტყნა ოჯახი მოგიტყნა ოჯახი შენ კუდრ რა ყლე უნდა შენ უნდა სადაც დაგეწევი დედის პირი უნდა მოგიტყნა ყველაფერი უნდა მოგიტყნა შენი ბოზი დედა მოგიტყნა დედის პირი უნდა მოგიტყნა სადაც დაგეწევი დედას მოგიტყნა შენი დედა გამოსული პირადად შენ უნდა მოგიტყნა პატარები დედა უნდა პირადად მოგიტყნა ყველაფერი შენ დამაცადი პირადად მოგიტყნა ოჯახი შენი დედის შენი ბოზი დედა მოგიტყანთ ოჯახს მაგის გულის თუ დედის მუტელი არ მოგიტყნა და განახებ პირადად შენ უნდა მოგიტყნა დედა ჩვენ ოჯახის წევრებს ვაჭამე კოვზი და ჩემის პერმა. პირადად შეგეუბნები, სხვას არა. პირადად შეგეუბნები. პირადად მოგიტყნა ყუდრაცოსა და გვარის გამზელები შენ დედას შევეცი. სხვას არ ეხებ, პირადად შენ უნდა მოგიტყნა დიდა პატარა შენ დედას პირადად მოგიტყნა ვინმე გაგაშინია ცხოვრებაში გულის საყვარელი. შენ ახლა პირში უნდა მოქცე შენ დედას შევჩერები. დედის ხლა უთხრა, მოპატრონი მო. პირადად შევეცი შენს ყველაფერს თუ ვინმე გაგაშინია ცხოვრებაში. მაგიდაც მაგალი და ჭეზე დაბალი. შენი დედის მუტელის ძარღვის ჭის პროჭის ყლის ნახე ნახე რა ყლეა უყურე ეს რა ყლეა უყურე შენი დედი ყლეა ბოზიშვილი ვიღაცა როგორც ეს ყლეა ჩემს დაბლა რო ამას მოტანე დაბლა ჩემს დაბლა ყლეას მიწვევს კაროჩე თვალი ჩაგითავ მეთქი გეუბნები ჩამითი თვალი გითავ პედოფილი ამის ყველაფერს შევეცი ამის ოჯახს შევეცი პირში მე ამის დედის მუტელი მომტყნა ამისი. პირადში ვერ გადმოდი წაკი არა დედას მოუტყნავ საკუთარ სახლშივე მოვტყნავ. იქვე მოვტყნავ დედას მოუტყნავ. ვინც დამღება მასაში დედა გადავატყნავ ამას მიყახოდო. დათო შენი დედა შევეცი. არ იცი მერე ბავშვებს როგორ ეხები შენი დედის კაცი ამის დედა მომტყნი ამის ქათამი დედა შევეცი ამისი მოვტყნავ. დართე თვალი და თქვენ მოგიტყანთ დედის მუტელი ვინც მე არის შენი ოჯახი შემუნძრიო მაგრამ დედამისი ვინც ჩემი ყლე ხარ შენი დედის პირში ვინც მე აქედან გამაგდოს იმას მოუტყან. გააჯი თორე მოგიტყნა მიზაჟი საუმავლე შენ შიკვა არა მუტელი მომტყანი. დედა მოტყნა ჩაგაჯო ყლეში დაგამტკაცე მარტო ხარ შენი ბოზი დედა მომტყანი. შევათესვლე მე გინდა შენ მოგიტყა პატარა. მოლიკა. როგორ გინდა შენ სადაც დაგეწევი და ჩემი ოჯახი მოტყა თუ არ მოგიტყნა დედის მუტელი და თუ არ შეგტენო დედას შენის მუტელში ბოზიშვილი სადაც დაგეწევი შენი ოჯახის მტყნელი უნდა ვიყო დედა უნდა მოგიტყნა სადაც დაგეწევი ყოველ დღე უნდა მოგიტყნა დედის მუტელი მე შენი პედოფილი დედა მოტყნა შენი პედოფილი დედა მოტყნა მე შენი დედის შევეცი მე შენი ვინ დღეიდან შენ კაროჩე კაცად მიაშიხა ყველა დედა შევეცი პირში მე. ბავშვებს როგორ აგინე დათო შენი ბოზი დედა მოტყნა შენი დედის მუტელში შევეცი შენ მუტლის მწოველო შენ. საკუთარი დედის მტყნელი ხარ შენი დედა მოტყნა შენი მე. შენი ქათამო შენ შენი ქათამი დედა ჩამიტი თვალი გითამ დედა შევეცი. გადმო პირადი და ვინა ქათამი დაგანახებ შენ უნდა მოგიტყნა მოსატყნავები შენი ბოზი დედა მოტყნა შენი პედოფილი დედა შევეცი შენ შენ ბავშვებს როგორ იგინები შენი დედის მუტელი მოტყნა შენი დედას მოგიტყნა მე ევროპაში. შენ თუ ნომერი არ მომწერო, შენს ოჯახს, შენს აგ მთავარ ეკრანზე ვინც არ გამოჩნდი მაგამ რა გიდგა ხელში მას კარგით ხალხო, რატო იგინებით ბავშვები? ბავშვებს მაგინებ მე ამის დედის მუტელში შევეცი მე ამის. მე მოგიტანთ გამგელი თქვენი დედის შევეცი. ეს ვინც ჩემი ყრია დედის მუტელს შევეცი. არა არ ვიცი. თქვენ მოგიტანთ დედის ღარის თავი თქვენ. გამიქე ხო არის? კრუელა, შენ შეგიძლია მოგიტყან ბიძი ამ სიცილდას სიქესისდას სიცარე შენი მიმიკები მომტყან. ე კრუელა, კლექალა, სიმო. სიქალა, ხმა მოიგო, შენ დედას მოვტყნავ ეხლა. ანუ ერთი წამი გაჩუმდით სულ ყველა ერთი წუთი. ნიკუშა საერთოდ არ ამქვია, თქვენ გაზრდ შევეცი. ერთი წამი გაჩუმდით. შეცემულებო მე თქვენი დედა მომტყან ვის გეკუთვნით. ერთი წამით, ერთი წამით. მოგიტყან დედის მუტელი. რატო იგინებით ბავშვი? გამზდელი. გამოტყან ბოზი დედა ამა დედებს შევეცი. ბავშვი რა ეხლა აჯი და ცეცა არ მოგეტყვა ეხლა აუ დათო შენის ეზდო ჭკები მოვტყან მე ბეჭო. დათო შენი დედის პირი მოვტყან ბავშვებს როგორ აგინე შენი ოჯახი მოვტყან. პირდა პატარა მოგიტყან რა. დედა შევეცი. პირდა პატარა მოგიტყან თქვენ პირდა რომ მე როგორ აგინე დათო რა ყლე ხარ შენი დედა შევეც? აუ სადაც წაგეწევი ჩემი დედა მოვტყან სულ დედის ყმაში უნდა მყავდე ყოველ სადაც წაგეწევი უნდა მოგიტყან დათო რა ყლე ხარ დედა სადაც წაგეწევი დედის პირი უნდა მოგიტყან შენი მე ბოზ დედა მოვტყან ტრაკიდან დაბადებულო შე აქნემის გაკეთებულო დედას მოგიტყან სადაც წაგეწევი ყოველთვის ვინდები შენი დედის პროციდან მანანა ხარ? იმას მაგ ზედო გაგიკეთებ ტრაკში მოგიტყნავ დედის მუტელს. ყლე არ მომჭამ მახსოვდები გაგიკეთებ გადმოდი და ვინ მოჭამს ყლეს მაგას დაშილი დაგანახებ თუ ტრაკი თუ მაგარი ტრაკელი ბიჭი ხარ გადმოდი პირადში უნდა მოგიტყნა ოჯახის ხაზნი აქ გადმო პირადში დედის მუტელი უნდა ყლე რა ლამაზია. შევეცი ჩემ პატარა სიჩქარე. გაცო შუში დაგამგავსე მარტო ბოზი დედა მოტყან შენი. მოდი თუ მესამე გაინტერესებს გამომნახე. ბიჭო ბავშვებზე როგორ იგინები შენი ოჯახი ყანი დავტყანი. ნახე რა ლამაზია ბანტიანი ყლე. შენ თუ არ მოგიტყნა ოჯახის ხაზნი აქ მაშინ დაგანახებ მაგას ამაცა. ისე დათო რატო იგინები ბავშვებს? თუ არ ნახო შენ დედას შევთხარე მე შენი კაცობა მოხდა თუ არ ნახო მე. შენი დედა დათო რატო იგინები ბავშვებზე რატო? თუ ნომერი არ მომწერო შენი კუდრის პირში შევანძრიე მე შენი. იმდენი ყლე რო ყლე შთაუმავალი რო დატოვა საქართველოს მაგარი. გაროფილები შენ დედას შევეცი შენერი ყლეობა რო შემოასაღა საქართველოს შენ მამას შევეცი შენერი სირის გაკეთების გულისი შენ მოგიტყან დედის მუტელი. ხალხო რა შენ დედის მუტელში შევანძრიებ პირში. ცოცხლები დაუტყანით მკვდარს რაღაც რად გინდათ. ამდენი ყლეობა რო აჩუქა საქართველოს მაგის გულისთვის. დედის მუტელი მოვტყან. მერე მკვდაროფილები ხართ ცოცხლები დაუტყანით. დათოს მოუტყან გვარში ცელკა ვინც აუ სადმე როგორ არ მინდა რომ წაგეწიო ბოზიშვილი იყო. სადმე დედა წაგეწევოდა ჩემი დედა მოტყან თუ არ მოგტყან ბოზიშვილი იყო მაშინ თუ არ მოტყან ქუჩაში. გინა შენ ხარ ყლე და კაცო. კაცი შენი კაცობა და შენ დედა შევეცი მე პირში რა. დათო შენ მაგარი კაცი ხარ? რას ვიგინები, რას ვიგინები და ამას მოვტყან ბიჭო სულ ყველაფერი პირში. მოიცა ერთი წამი, ერთი წამი. ვაგინებ კი არა მოუტყნავ ოჯახს ერთი წუთი. მე რო ამოვიდათ გინება დამიწყო, იმის არაფერი არ. გინება არ დამიწყია, მე კი არა გამარჯვება მეტი მოგეცა. ხო ბიჭო? განიგე? კი არა რო ვაგინებ მე. შენი დედა მე ამოვედი და გამარჯვება მეტი ყველას მოგესალმებთ, აგერ ხალხი. ერთი წუთი! მართლა ერთი წუთი ჩემო დაიგო, არავის შეურაცხყოფა მიმიყენებია, აგერ ხალხი და ყველა ისმენს. ხარ შენც. მე არა დათო მომისმინე. ვაგინე მე კი არ მე ანუ ერთი წუთი ბიჭო მომისმინე. ანუ დაანებე ქალო თავი. დათო. რატო აგინებ პატარებს მეთქი კითხვას ვსვამ? ამის დედა შევეცი მე ამ ვითხარ და მე შენი სიხარული მოტყან რაც კი გიხარია ცხოვრებაში, მოგიტყან ის რაც გიხარია ცხოვრებაში. ყლის გაზრდილო პატარებს რო აგინებ. მომისმინე ადამიანი ამოვედი და გამარჯვება ვთქვი ყველას მოგესალმებ ბიჭო და გადახვედი პატარებს გინებაზე მე შენი შევეცი. შენ ერი ნაბოზდარი კი არა მე შენი დედა მოტყან შენი. შენ მოსატყნავი კი არა მოსაკლავი ხარ დასაწვავი ხარ შენი პედოფილი დათო ვინ და შენ ხარ ყლე? დათო შენი დედის მუტელი დათო შენი დედის პირში შევადე. მოდი ვნახე შენ დედას შევთხარე. დათო შენი დათო შენ გადმოგარ როგორ არ გადაგაწყვეტ უნდა მოგიტყნა დედის მუტელი. ყლე არ მომწავო ვნახე დათო შენი გადმო პირადში და დაგანახე ვინ მის მოჭამს ყლეს. არ გინდა ტრაკი მაგრამ ტრაკი არა გაქვს ტრაკი უნდა საკუთარ სახლში მე უნდა მოგტყნა. დათო აი გადაკეტული უნდა მოგტყნა შენი დედის პირში შევეცი შენი მე. დათო გადმოდი პირადში და მე მოგტყან. რა გადმოვა პირადში ამის ბოზი დედა მტყნა რისი გადმომცემელი პირადში ეს მუტელი ონლაინში ვიტყან დედას შევეცი. დედას უტყნა მე რო. ევროპაში ვარ. დატოვე ნომერი. გადმო შენ და ვინი დედა დათო გადმო პირადში მე მოგჭამ ყლეს. გადმო პირადში და ვინის დედას მომტყან მე შენი დაგანახებ გადმო პირადში შენი ქათამი დედა მომტყან მე შენი. დათო გადმო შენი პედოფილი დედა შევესწი მე შენი გადმო პირადში. აი ერთი წამი სადმე მაინც გადაგაწყდები გამორიცხულია სადმე ბოზიშვილი იყო მაინც გადაგაწყდები უნდა მოგიტყნა მოსატყნავი. აი ერთ წამი დამცირდი. დათო პირადში გადმოდი მე მოგჭამ ყლეს გადმოდი. დათო შენი დედის პირი მოვტყან რომ ბავშვებზე იგინები შენი დედის მუტელი მოვტყან. გვარში მოგიტყან შენ არ შენ კიდე პატარა შენი დედა მოვტყან. ანუ გვარში ლამაზი მომტყანა პოლში გამლელი კიდო ზემიდან. გადმო შენი დედა შევეჭი ბავშვების გარდა შევეცი შენ ყველა შენ აბოზარი. გამიჩე თვალი ჩაგიცან მე ვინა ვარ ნომერი დატოვე შენი დედებს შევეჭი დედის მუტელი მოვტყან. ნომერი დედა მოვტყან. ნომერი მომეცი თუ გათმე წავედი, კარგად იყავი. კაკა.